Hey, მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ, დღეს ძალიან განსხვავებული ვიდეო გვექნება, არხზე როგორც ჯერ არ ყოფილა, ნუ მთლიანი ვიდეო იქნება tutorial-ი და იმედი მაქვს ბევრს დაგეხმარებით. ძალიან ბევრს აინტერესებდა რომელი პროგრამა იყო საუკეთესო editing-ისთვის და ასე შემდეგ. ხო და დღეს გვაქვს ერთი ვიდეო editor-ი, რომელსაც ქვია Movavi Video Editor და ნუ პროგრამის ლინკი, გამოსაწერი ლინკი აღწერაში პირველივე ხაზზე იქნება, ასე რომ ვისაც დაგაინტერესებთ, ვისაც მოგეწონებათ, აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ. მოკლედ, ჩავწოთ პროგრამამ და პროგრამის ჩართვის შემდეგ, როგორც ხედავთ, აქ გვაქვს ორი ვარიანტი. პირველ ვარიანტი არის full future mode და მეორე easy mode. ნუ easy mode-ში შეგიძლიათ უბრალოდ ჩაყაროთ ვიდეოები, დაადოთ მუსიკები, ასევე transition-ები მიუთითოთ და რა ვიდეოებსაც ჩაყრით, უბრალოდ ერთად შეერთდება, დარენდერდება და ბოლოს მიიღებთ ერთ დიდ შეერთებულ ვიდეოს, რეებიც ჩაყარეთ იმ ვიდეოებიდან. მაგრამ დღეს ჩვენი tutorial-ი იქნება full future mode-ში და მოდი დავაჭიროთ აი ამას და ახლა ჩავაგდოთ ჩვენი დავედიტებელი unboxing ვიდეო, რომელიც აი აქ მაქვს. ნუ ეს ვიდეო უკვე დადებული მაქვს და ედიტებული, მაგრამ დღეს განახებთ პატარა tutorial-ს, როგორ დავაედიტოთ. ისე როგორც მე ვაედიტებ ხოლმე, ნუ თავიდან ვიდეოს რო ჩააგდებთ, რა თქმა უნდა უნდა მიაახლოვოთ, რომ ჩაჭრათ იქ, სადაც ზუსტად საჭირო არის, ასე რომ control-ს დააწყობთ და mouse-ის scroll-ით მიწევთ უბრალოდ წინ და აი ესე როგორც ხედავთ, მიახლოვდა. ნუ ამოწევაც, ანუ zoom out-იც ანალოგიურად, თქვენ mouse-ის scroll-ით ამოწევთ უკან. ეხლა მოდი მოусმინოთ აქ რა ხდება. მოგესალმებით. ოპ, აი ეს უკანა ნაწილი არ გჭირდება, როგორც მიხვდით ალბათ უკვე. გამოწევთ აი აქ, სადაც უნდა ჩავჭრათ, გავაჩერებთ ზუსტად იქ და შემდეგ აი აქ ვაწვევით crops, ანუ splits და როგორც ხედავთ, გაიჭრა ეს შუაზე. შეგვიძლია აქეთა ნაწილი წავშალოთ, მაგრამ სანამ წავშლით, განახლებთ უფრო ადვილად როგორც ჩავჭრათ აი ეს ყველაფერი. ნუ გამოსაყენებლად არის ძალიან მარტივი ინტერფეისიც, ძალიან მარტივი აქვს და რავი, ვლოგერებისთვის ეს იქნება ყველაზე, ანუ daily vlog-ებს რო დებენ ან რამე, უბრალოდ ვლოგერებისთვის ძალიან მარტივი იქნება აი აქ ვიდეოების გაკეთება და ყველაფერი. აი ხარისხიანი ვიდეო რო გამოგივიდეთ, ასევე აქ არის ვიდეო რეკორდერი, ანუ თქვენი ვებკამერით შეგიძლიათ აი ამის დახმარებით ჩაიწეროთ ახლა, სადაც mouse-ი მაქვს, ან კიდევ screen recorder-იც არის აქ და დააწყობთ screen recorder-ს და ეკრანსაც გადაუღებთ. ანუ ყველანაირად გამოსადეგი პროგრამა არის, ერთ პროგრამაში არის ძალიან ბევრი რაღაცა, ასევე აქიდანვე შეგიძლიათ ატვირთოთ თქვენ დარენდერებული ვიდეო, უფრო სწორედ დაედიტებული ვიდეო პირდაპირ YouTube-ზე, აი აქ upload to YouTube და ჩვეულებრივად პირდაპირ YouTube-ზე გავუშვებთ. მოკლედ, რას გეუბნებოდით, ეხლა მოდი აი ეს დავაბრუნოთ აქ, რაც შევასრულეთ, ანუ უნდა შეგიძლიათ რამე თუ შეგეშალოთ, დაბრუნდებით ერთი ბრძანებით უკან, ანუ დააწყობთ და აი როგორც ხედავთ, ჩაჭრილი გაქრა. ეხლა გეტყვით ადვილად როგორ ჩავჭრათ. ნუ გაჩერებული აი ისევ იქ, სადაც გვინდა რომ ჩავჭრათ და დავაწყობთ control B-ს და როგორც ხედავთ, ისე ჩაიჭრა როგორც აი აქ მაკრატელს რო დავაწექი, ანუ ბევრი რო არიწვალოთ, ანუ ყოველ ჩაჭრაზე აი აქ რო არაჭიროთ, control B და ჩვეულებრივად ჩაჭრით. ну, მოდი ეს უკანა ნაწილი გავაკროთ, იმიტომ რომ არ გჭირდება და ვიდეო დაიწყება ახლა ლამასად. მოგესალმებით, მეგობრებო. აი ასე. მოკლედ, სანამ ახლა გავაგრძელებთ ვიდეოს edits, აქვე შეგვიძლია მეგობრებო ინტროს გაკეთება, ასე რომ განახებთ ახლა როგორ უნდა გავაკეთოთ. ну, ეფექტები აქ არის, მუსიკები შეგვიძლია დავადოთ, აქ sound effect, ანუ ეს არის sound effect-ები sound-ებში. მუსიკები, sample ვიდეოები არის ეს რაღაც. რაღაცეებისთვის მოკლედ ნებისმიერ დროს შეიძლება ვიდეოში ეს ჩასვათ, გააჩნია მომენტს და აქეთ არის ბექგრაუნდები პროსტა რო green screen-ზე ან რამეზე რო დაადოთ, ასე რომ რავი, ძალიან ლამაზი და კარგი რაღაცეებია. მოდი ახლა ინტრო გავაკეთოთ, რაც მე გითხარით, შედიხართ აი აქ title-ებში და რავი, აი აქ ნებისმიერს აარჩევთ, რაც თქვენ გინდათ, რა აქ დაჟე ტაიმერიც არის, რაღაცეები subtitle-ებსაც გააკეთებთ. ნუ აი აქ არის ინტროები რა. ინტრო. აი ეს არის, მე მგონი ძალიან ლამაზი. The perfect intro forever. კარგი, მოდი ეს ჩამოვიტანოთ, აი ესე ჩვეულებრივად მოკიდებთ აქიდან, ჩამოგაქვთ და დასაწყისში დებთ. აჰა. ჩვეულებრივი ინტრო არის, არანაირი ხმა, არანაირი ბექგრაუნდი და არაფერი. მოკლედ, ვაწვევით ორჯერ აი ამას. აი ესე double click-ი და აი აქ რასაც გინდათ ჩააწერთ. The perfect intro არა, მოდი რახან ვაედიტებთ. Unboxing-ს დავაწეროთ. ჯანდაბა. Unboxing forever. Perfect the perfect unboxing forever. აი ლამაზია უკვე. მოდი ახლა ამას ბექგრაუნდიც გავუკეთოთ, ანუ უკან შავი არის და რაღაც არ არის ლამაზი, ასე რომ შევიდეთ აქ და აი აქ არის ბექგრაუნდები და დავადოთ აი ეს, მოდი. ოღონდ ეს უნდა იყოს ჯერ უნდა გადმოიწეროს. აჰა, всё. ეგ არის და ახლა მოდი ეს აქ დავდოთ და აი ეს უნდა დავადოთ ზევიდან, იმიტომ რომ არა, პირიქით უნდა მექნა. всё, არა. პირიქით არ უნდა მექნა.
არ უნდა მექნა პირიქით. ოკეი, აი ესე უბრალოდ ზევიდან ეს უნდა იყოს, რომ ანუ ეს არის როგორ გითხრათ transparent intro და უკან background-ს რო ადებ, background-ი უნდა იყოს intro-ს ქვეშ, რომ გამოჩნდეს intro. ასე რომ იმედი მაქვს მიხვდით რაც გითხარით, ეს intro-ს თუ გააკეთებთ, background-ი აუცილებლად უნდა იყოს intro-ს ქვეშ. ესე იგი, დავაბრუნოთ ეს უკან და ვუყუროთ ესე იგი, აჰა, ძალიან ლამაზი არის, მე მგონი ლამაზად გამოვიდა. ეხა ერთადერთი რაც აკლია არის მუსიკაც აი აქედან შეგვიძლია როგორც გითხარით, რომ ავიღოთ და მოდი იყოს Happy Home. Happy Home. Убралт IS акамде ჩამოჭრათ ეხა, ანუ აკითხო მე ვიდეო იწება და ეს ადგილი მოჭრათ უბრალოდ, რომ ვიდეოს არ შეუშალოს ხელი, ანუ ვიდეოს ხმა, ჩემი ხმა რო არ დაფაროს, ვაიმე მთლიანი გავაქრე. აი ეს ადგამო მდგა უნდო. Ctrl Z-ით არის უნდო, ანუ აი ეს რა და შემთხვევით მთლიანი წავშალე, მაგრამ დავაბრუნე. აჰა, აი ამ მარჯვენა ნაწილი წავშალეთ და მოდი ახლა ვნახოთ როგორია ინტრო. Perfect. მოგესალმებით. გეფიცები. კარგი, ეხა ერთადერთი რაც გჭირდება დასაწყისში არის ტრანზიშენები, ანუ გადასვლები, რომ ლამაზად გადავიდეს ერთი კადრიდან მეორეზე და მოდი ავიღოთ, აი აქ ძალიან ბევრი არის ტრანზიშენი, თქვენ რაც გაგიხარდებათ, იმას აიღებთ და დაადებთ. მე მომწონს ფეიდები, ან ბლარით საკაიფო, ან circle-ი, მოიცავ ნახოთ, არა ეს არა, არც ეს. ბლარი ვნახოთ. ბლარიც, wipe არა, zoom-ი არა, warp-ი. აი ეს მე მგონი საკაიფოა? არა. აი ეს საკაიფოა მგონი. აი ეს. მოდი ეს დავადოთ აი აქ და ნახოთ ეხა როგორ გადავა ერთი კადრიდან მეორეზე. Forever. აი რა ლამაზად გადავიდა. Просто აი უკვე ხო ხდებით რა ადვილი არის და რა კარგი ვიდეოს გაკეთება შეგიძლიათ აქ. მოდი ახლა გავაგრძელოთ. ძალიან მაგარი unboxing-ი, მოკლედ აი აქ მაქვს Razer. აჰა, მოკლედ ძალიან მაგარი unboxing-ი გვექნება თქო და აი აქ მაქვს Razer-ის რაღაცეები, ნუ რაღაცეებს ლაპარაკო, მოვნიშნოთ ეს ადგილი Ctrl B ჩავჭრათ და აი აქ მინდა რომ zoom-ი გავაკეთო ახლა რა, უბრალოდ. Zoom-ის გასაკეთებლად აი ამ ორ ადგილს ჩავჭრი. კლავიატურა და headset. აჰა, headset-ი. Всё, headset-ამდე გავაჩეროთ ახლა Ctrl B ისევ ჩავჭრათ და ახლა გვინდა აქ ჩვენ zoom effect. Zoom effect-ი არის გეტყვით სად. მონიშნავთ ვიდეოს ჯერ, მე აქ შედიხართ clip properties-ში. აი ამას რომ მიაწვევით, ჩამოწევთ ქვევით და აი აქ არის pen zoom. გახსნით აი ამას, შემდეგ add-ს დააწვევით და ეხლა გვაინტერესებს საიდან გვინდა რომ მიიზუმოს. აჰა, mouse-ი. Mouse-ი. აჰა, თავისით მიიზუმა. კლავიატურა და headset-ი. კლავიატურა და headset-ი უნდა თქვა, მაგრამ უყურეთ ახლა აქ მე მინდა აი ამ ორ წე აი ამ წერტილს ორჯერ დააწვევით და აი აქ შეგიძლიათ მიაედითოთ რომ ყველაფერი კარგად გამოჩნდეს როგორც თქვენ გსურთ. ასე რომ მოდი ახლა ვნახოთ თავიდან როგორ მიიზუმება. აი ნახეთ საიდან იზუმება ნენელა. კლავიატურა და headset-ი სამივე არის 4-ვე უფრო სწორედ. ძალიან მაგრები. Всё, ძალიან მაგრები თქო თქვი. თქო თქვი. აჰა, აქ ჩავჭერით ახლა და ახლა მინდა ის მომენტი, სადაც იმას ვიზავ, რა ქვია. ყუთიდან ამოვალაგებ აი ამ ყველაფერს, ასე რომ ცოტა გადავახვით, აი ზუსტად მივედი იქ, სადაც ყუთიდან ვიღებ. ოპ, შემთხვევით რაღაც დავაჭირე. კარგი, ცოტა უკან დავაბრუნოთ. აჰა, მოდი ახლა აქ ამოვჭრათ ეს ადგილი. Ctrl B. მოიცა ზედანაწილი უნდა მონიშნოთ, ანუ გამოსახულება სადაც ჩანს, იმის გასწრე უნდა მონიშნოთ, რომ Ctrl B იმუშაოს და გაიჭრას. კარგი, ეს წავშალოთ, ეს ნაწილი აღარ გჭირდება. ეხლა ისევ მივაახლოვოთ და ანუ ხუთის ამოღება სად ვრჩები ყველაფრისას. აჰა, კაი, თქვა იყოს და აქ მოვჭი. არა, ცოტა წინ კიდე. აჰა, всё. აი აქამდე. აქამდე ჩავჭრათ ეხლა ჩვენ აი ეს ადგილი და ეხლა მინდა რომ აი აქიდან აქამდე ხუთიდან რო რაღაცეებს ვიღებ, ეგ მომენტი ავაჩქარო თქვა, ხო? აი აქ დააწვევით იმ ამოჭრილ ნაწილს, რომელიც გინდათ რომ ააჩქაროთ. შემდეგ შედიხართ properties-ში და აი აქ არის speed-ი. Ну, მარჯვნივ თუ გაწევთ ვიდეო აჩქარდება, მარცხნივ თუ ჩამოწევთ ვიდეო შენელდება და უფრო ნელი კადრი იქნება. მოკლედ, მოდი ავაჩქარებ მე, ანუ აჩქარების შედეგად ნახეთ, ესეც უფრო პატარავდება რა. ასე რომ მოდი ავაჩქაროთ 500-ით. აჰა, 500 საკმარისია ჩემი აზრით და მოდი ვნახოთ ახლა როგორ ჩანს გამოსახულება. აჩქარებული. აჰა, როგორც ხედავთ, უბრალოდ ერთი ყველაზე ცუდი აქ რაც არის, რაღაც ჭიპინი რო ისმის.
აი აქ არის ხმის დამწევი, ძალიან ადვილად შეგიძლიათ ხმა დაუწიოთ ნებისმიერ ამოჭრილ ნაწილს, უბრალოდ აი ამ თეთრ ხაზს მოკიდეთ და ჩამოწიეთ ან აწიეთ და რეგულირეთ თქვენთ. მე ხლა ამას 0-ზე დავაყენებ, იმიტომ რომ ეს აჩქარებულია და აჩქარებულ მომენტს დავადებ ისევ და ისევ მუსიკას აქედან ამოვიღებ, მოდი იყოს. აი ეს fun time-ი. Why not? აი აქ Ctrl B, ამოჭერი, მარჯვენა ნაწილი მოუნიშნოთ და წავშალოთ. მოდი ვნახოთ ხა აი ეს როგორ გამოჩნდება, მე იქ transition-ებს ყველას დავადებ. აი, perfect. Всё, მოდი, ზედმეტი არის, მგონი ცოტა მოსაბეზრებელი ხდება, ანუ ძალიან რო გზელდება. აი ეს ორი ნაწილი ამოჭრათ და უბრალოდ წავშალოთ. აჰა, აი ასე, ლამაზად და ეხლა ჩვენ რაიმე ფილტრი დავადოთ, მოდი ჩვენს იმას რა ქვია, აჩქარებულ კადრს დავადოთ, საინტერესო ფილტრებია ისე ეს რა არის. ოკეი, აი ეს დავადოთ, საინტერესო იქნება ჩემი აზრით, ან აი ეს. აი ეს დავადოთ, მოდი და ვნახოთ როგორი გამოვა. არ დაედო? ნოუპ. აჰა, დაედო. რა გიჟია. კარგი. Oh god, შეხედე. ძალიან საკაიფოა. კაი. ბაზარი არა. კაი, ესეც მოვჭრათ ხა ეს ადგილი და დროა ტრანზიშენები ჩავამატოთ, იმიტომ რომ აქ ტრანზიშენები საერთოდ არ გვაქვს. ბლოკს ეს რა არის? ბლოკები არა, ბლოკები ძალიან ესეთი არის. ფეიდი, მოდი ფეიდი იყოს. ოპა, აი ეს კაი ფეიდი არის. მოდი დავადოთ ეს სად? აი აქ. აქ იყოს ეს ფეიდი. მერე ეს როგორია? ნახოთ ერთი წამით დავველოდოთ. ნუ ესეც არის რა. კარგი, ეს გვერდიდან გააქვს. ოკეი, ეს იყოს აქ არა. აი აქ. თუ არა. Wait, აი აქ იყოს. კარგი, მოდი ვნახოთ ახლა როგორ გადადის. აქიდან იქით რო გადადის ერთი წამით აი აქ. Razer-ის კრებული. აქ უბრალოდ ზუმი გვაქვს, ხო? Mouse-ი, mouse-ი, კლავიატურა და headset-ი სამივე არის 4-ვე უფრო სწორედ. ძალიან მაგრები და აჰა, აქედან უკვე ვალაგებ ყველაფერს. კაი. მოკლედ, ბოლოში უკვე აქ Fortnite-ს ვთამაშობ და მინდა რომ აი ეს კადრი ჩავსვა რა. აჰა. აბუტოში ვზივარ უკვე და მიდის აბუტოშიც. კარგი, აი ესე მივწიოთ, ესეც მივახოთ და აი ძალიან ლამაზი ვიდეო გამოგდის ჩემი აზრით. სულ რაღაც 2 წამში აი ძალიან საკაიფო რაღაცეები ჩავამატეთ და ძალიან საკაიფო ვიდეო გამოდის. ასე რომ მოდი აქ კიდევ ერთ ტრანზიშენს ჩავამატებ მე და მე აქეთ სტიკერებს ჩავამატოთ. მოდი იყოს აისკრიმი, რახან ზაფხული არის, ან დრინკი ჩავამატოთ. ანუ სტიკერების ჩამატება შეგიძლიათ, აი ესე ლამაზი სტიკერები არის. ჩაულებრივად ჩამოგაგვთ ზევით დებთ და აი მაგალითად მთლიან ვიდეოზე რო იყოს რა. უყურეთ, აი ამას გავწევთ ბოლომდე და მთლიან ვიდეოზე იქნება აი ეს სტიკერი, ოღონდ ცოტა მივაპატარაოთ, იმიტომ რომ დიდი არის ძალიან და აი ესე პროსტა სტიკერს ჩასვავ და რაღაც გალამაზდება, ან თქვენი ლოგო ან რამეს ჩაამატებთ, ასევე აქ სტორიც არის სტიკერის, აი საზაფხულო სტიკერები აქეთ არის, ვაფშე საკაიფოები. Ну хо, ყველაფერი კარგი არის, ლამაზები არის. Ну, სტაბილიზაციაც არის აქ, ну, აი ძალიან მაგარი რაღაცები აქვს. წარმოიდგინეთ, პროსტა რო იღებდეთ ვიდეოს რა და ცოტა რო მოძრაობდეს ტელეფონი და აი ეს პროგრამა დაგეხმარებათ იმაში, რომ ვიდეოში ჩანდეს თითქოს რომ ვაფშე არ მოძრაობდა ტელეფონი, ანუ სტაბილიზატორის გარეშე ბევრი იღებს, ასე რომ მეც გამომადგება აი ეს პროგრამა. კარგი. ეხლა მე მინდა აი აქ აი ამის აჩქარება, ხო? აი ამ თამაშის. კარგი, ვნახოთ სადურჩებით. აჰა, აი აქ, ხო? ოკეი. აი აქ მომკლეს უკვე და აქ რჩები. მოკლედ ამოჭრათ ესეც. და შემდეგ რა თქმა უნდა ისევ შევდივართ აი აქ, მაგრამ პირდაპირ გახსნილია ჩემთან და ავაჩქაროთ ეს 300-ით. ცოტა რო გეიმპლეი არის მაინც და საყურებლად საკაიფოა. აქ მაიკა ჭუჭიანი მაქ არ შეიმჩნიოთ. Don't look at it. კარგი. ვნახოთ ახლა. აჰა, აქაც ხმა, რა თქმა უნდა, ნახეთ როგორ ცუდად ისმის. აქაც ხმა დავუწიოთ, გავაკროთ ხმა, შევიდეთ მუსიკებში და ჩავამატოთ მუსიკები. ეს sound effect-ები არის. ამ sound effect-ს მოიცა? აქ ჩავამატებ. მოიცა?
Very cool. Ай саунд ეფექტები მოყვება. აი ესეთი პროგრამა სად არის მითხარით? აი რომელი? აი ამდაგვარი თუ იცით მითხარით. კარგი, ეხა გვინდა მუსიკა, ხო? აი აქ აჩქარებულ კადრს რო დავადოთ. Cartoonsy, Christmasy, რამე ესეთი რაც თამაშს მოუხდება. Sunrise-ი მოუსმინოთ. მე მგონი მოუხდება. I think. არა. აი ეს. Let's go. Let's go. კაი, დაწყნარდე. Control B, ჩავჭერით ეს მუსიკაც და მარჯვენა მხარე გავაკროთ. მოკლედ, ვნახოთ ახლა აჩქარებული კადრი, ოღონდ აქ რა თქმა უნდა ტრანზიშენი მაიწყდებოდა და დავადოთ ჯეომეტრიკი. ოპა, ესეც საკაიფოა, მაგრამ არ მომწონს. ბლოკები არ მომწონს, ripple. აი ეს საკაიფოა, მე მგონი. ხო, აი ესენი დამევასა. ერთი წამი ეს რა არის? არა, ეს არა. აი ეს, very cool. აჰა, ეგ არის და მარჯვენა მხარესაც დავადოთ აი ეს ტრანზიშენი და ვნახოთ ახლა რა გამოგვივიდა. It's very cool, I think. ერთი იდეა მომივიდა, აი ამ gameplay-ს მოუხდება ძალიან ეფექტი, რაიმე ეფექტი, რომელიც იქნება რაღაც განსხვავებული. აი, მაგალითად ეს 4 ცალი რო გაიჩითოს, მოიცა noise-ი არ გვინდა, ეს არ გვინდა, აი ეს მე მგონი. მოდი ჩავაგდოთ. და ვნახოთ. Oh god. ზანგიშია. აო, sound effect-იც არის. ოკეი. მოიშე გადასვლა ვერ ნახე. აჰა, ოკეი. ტრიანაბაში მეგობრებო, აი ძალიან მაგარი სეტი არის. აი პროსტა შეხედეთ და ჩატში კომენტარებში დაწერეთ, აი უხდება თუ არა აი ამ ადგილს. დაწერეთ. უხდება. მოკლედ, სუესი ყო მე მგონი, რავი, ყველანაირად ვეცადე, ახლა დიდ ვიდეოს ვერ დავაედიტებდი, უბრალოდ ტუტორიალია განახეთ. წვრილმანი რაღაცეები, რაც აუცილებლად დაგჭირდებათ, ასევე განახებთ ახლა. როგორ დაარენდეროთ ვიდეო, ასევე green screen-ს თუ ვინმე იყენებთ, გამოწერილი მაქვს სპეციალურად green screen-ის ვიდეო. მოკლედ, აი აქ არის ვიდეო, რომელიც არის გადაღებული green screen-ზე, ჩავაგდებ და განახებთ, როგორ შეიძლება გააქროთ green screen-ი. Ну, გადავიდეთ აი აქ, როგორც ხედავთ, მწვანე ფონი არის, ну, მწვანე ფონი ავწიოთ მოდი ზევით, იმიტომ რომ აქ ქვევით ფოტოს ჩავდებ რამეს, ბექგრაუნდი დავადოთ მაგალითად რაიმე, აი ბექგრაუნდები აქ არის, მაგრამ ბექგრაუნდ ვიდეოებიც ხო შეიძლება რომ იყოს. კაი, იყოს აი ეს მაგალითად space-ი დავადოთ აი აქ, ცოტა გავწიოთ აი ასე და მაგალითად აი აქ, არა, აი აქ ჩავჭრათ მოდი, აი ეს ადგილი ჩავჭრათ უკვე და განდაბა control b მარჯვენა ნაწილი მოვნიშნოთ, წავშალოთ ეს უკან დავაბრუნოთ და როგორც ხედავთ, აი აქ მაინც green screen-ი ჩანს, ხო? მოდი ეს გავადიდოთ მთლიან ეკრანზე, აი ასე. და ეხლა green screen-ი რო გავაკროთ, ანუ ეს მწვანე რაღაცა, უნდა მოვნიშნოთ პირველ რიგში ვიდეო, შემდეგ ვაწვევით აი აქ და chroma key და აი ეს მონიშნული უნდა იყოს, ანუ ყვითელ ჩარჩოში რო არის, ესე იგი მონიშნულია. შემდეგ მე გაქვს მაუსი აი ეს მწვანე ადგილზე, რაფერიც გინდათ რო გააქროთ, დააწვევით და როგორც ხედავთ, მთლიანი მწვანე ფონი გაქრა. მოდი ახლა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ვიდეო. აჰა, აი, ჩოლობი, ნებისმიერ ფოტოს ჩასვალთ უკან, თუნდაც ვიდეოს. If you're feeling suicidal, you've come to the right place. No. It's not right place for me. Okay. კარგი. ახლა მეგობრებო, განახებთ თუ როგორ შეიძლება დავარენდეროთ, ან კიდე რენდერის გარეშე პირდაპირ ავტვირთოთ ვიდეო YouTube-ზე. აწვევით exports. ну, თუ გაქვთ key ნაკიდი, ჩვეულებრივად თლიანი ყველაფერზე წვდომა გექნებათ, მაგრამ ну, მე არ მაქვს key ნაკიდი, $39 იღებს, მე მგონი სულ რაღაც და ერთი წელი ყველაფერი გექნებათ. აი, პროსტა ძალიან მაგარი პროგრამაა მართლა. თქვენ შეამჩნიეთ ალბათ რა ადვილად რა მაგარი რაღაცები გავაკეთე და რა კარგი ვიდეო გამოდის, ასე რომ ну, ჯერჯერობით trial mode-ში შეგვიძლია დავარენდეროთ და დავაექსპორტოთ. აწვევით ესე იგი trial modes, თუ არ გაქვთ ეს რა ქვია key ნაკიდი. აქ შეგიძლიათ ფაილს სახელი დაარქვათ, მაგალითად unboxing video. პატარა unboxing video-სავით ხო გავაკეთე ხოლმე.
ну а quality შეგიძლიათ მონიშნოთ ну good high და highest ანუ good კარგი high მაღალი და highest უფრო მაღალი ხარისხი რა ну მონიშნავ ახლა მე high საშუალოს და აქ არის ძალიან ბევრი ფორმატი აი ყველა ფორმატში შეგიძლიათ დაარენდეროთ ვიდეო ну აქ ჩამოთვლილები არის вообще ყველა gif-ში შეგიძლიათ დაჟე ეს არ ვიცოდი ასევე მხოლოდ ვიდეოს ხმა შეგიძლიათ დაარენდეროთ, ანუ მარტო ხმა რო იყოს აი ამ ვიდეოს რა ხმაც აქვს, მხოლოდ ეგ ხმა იქნება, როცა დაარენდერებთ. ტელეფონებისთვის iPhone, iPad, iPad mini, Android, Galaxy, Nexus, PlayStation და Xbox 360-იც და კიდე ახსხვებიცო, ну, სხვაში რა არის ნეტა, არ ვიცი, ну, მოკლედ აქეთ რა არის, აქეთ ტელევიზორები არის და ბოლოს არის ესე იგი პირდაპირ YouTube-ზე რო ატვირთოთ, ну, sign in-ს დააწყებით. და შეგიძლიათ ატვირთოთ აი ეს ჩენელზე, მოკლედ აი აქეთ არის ახლა ამომიგდო მეილები, ახლა გავივლი მე ავტორიზაციას და მოდი ავტვირთოთ, რატომაც არა, why not. აჰა, როგორც ხედავთ, გრინსტიკით ავტორიზაცია გავიარე და შემიძლია აქედანვე პირდაპირ ავტვირთო ჩემი ვიდეო YouTube-ზე. ნუ აქ ეწერე description-ი წერია, რასაც გინდა დააწერთ, აქ ვიდეოს სახელი, აქეთ რეზოლუცია აქ ანუ რა არის ეს, ну gaming-ს მომნიშნავ, იმიტომ რომ ანუ რა კატეგორია არის gaming-ს მომნიშნავ, იმიტომ რომ gaming კლავიატურა, მაუსი და ეგენი იმას ვქენით, რა ქვია, unboxing-ი გავუკეთეთ. ხო და შემდეგი ამას private-ზე მომნიშნავ, იმიტომ რომ როა იტვირთება იქნება რამის edit-ი მოგინდეთან რაღაცა, ну ჩაუბროთ upload-ს დავაწყები ახლა და როგორც ხედავთ, ჯერ ვიდეოს დაარენდერებს, შემდეგ ატვირთავს ჩვეულებრივად, ასე რომ დაველოდოთ და თან ნახოთ რა გამოგვივიდა აი ამ რამოდენიმე წუთში, რაც ჩვენ ვიმუშავეთ. Ну, უბრალოდ ტუტორიალი იყო, ბევრად კარგი რაღაცის და ბევრად დიდის გაკეთება შემეძლო ამ დროში, ვიდრე ახლა გავაკეთე, უბრალოდ თან გასწავლიდით რა, საიდან და როგორ უნდა გააკეთოთ, ასე რომ იმედი მაქვს დაგეხმარეთ. თუ რაიმე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ და ახლა მომავალში კიდე გადავიღო ასეთი ტუტორიალი. ნახოთ როგორი გამოხმაურება მოყვება ასეთ ვიდეოს, ნახვები, ლაიქები. Ну, თუ არ დაგეზარება, შეგიძლია ეხლავე დაალაიქო თუ დალაიქებული არ გაქვს, ასევე ლინკი აღწერაში არის და გადადი და სანამ ვიდეო რენდერდება, შენ გადმოიწერე ეს პროგრამა და რავი, დაამუღამე. და თუ რამის ვერ გაიგებ, შემიძლია დაგეხმაროთ ყველას. ლა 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 მალე აი ტვირთე, ინტერნეტი აჩმახებს, აჩმახებს. 5 4 3 2 1 და ეს აიტვირთა, აიტვირთა. ოკეი, აქ გვაქვს ასევე ვიდეოს ლინკიც, როგორც ხედავთ, მაგრამ არ ამგონია მე ვნახო ერთი წამით. აი აქ არის ვიდეო, რომელიც პროცესინგზე არის და ჯერჯერობით ხარისხი არ ექნება მაღალი, როგორც უნდა კონდეს. ძალიან მარტივი არის, გამოსაყენებლად დამწებების გირჩევთ, ყველას გირჩევთ. აღწერაში ლინკია, გადადით გამოიწერეთ. ერთადერთი პრობლემა რაც იქნება, შესაძლებლობა თუ არ გაქვთ და ვერ შეიძენთ, იქნება ლოგო თქვენს ვიდეოებზე აი ამ პროგრამის. ხო და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად გაიგეთ, თუ ვერ გაიგეთ შემიძლია რავი, გავაკეთო შემდეგი ვიდეოც, გააჩნი ამ ვიდეოს როგორი გამოხმაურება მოყვება, ლაიქები და ასე შემდეგ, ასევე გაზიარებებსაც ვაკვირდები, რამდენი აზიარებს, ასე რომ თუ არ დაგეზარებათ, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ გააზიარეთ და რავი, კომენტარებში გადავხედავ, რამე თუ ვერ გაიგეთ, შეიძლება ისგვარეთ, ვეცდები რომ გავაკეთო შემდეგი ვიდეო და დაგეხმაროთ, რომ გაგაგებინოთ ყველაფერი, რასაც ჯერჯერობით ვერიგებთან, არიციტან, ასე შემდეგ რა, რაც ვიცი, ყველანაირად ვეცდები რომ თქვენს გასწავლოთ, ასე რომ გემშვიდობებით დღეს და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი.